ჰა, აბა როგორი იყო შვებულება სახლში? რაო ნუ გამახსენებს, ვერ ვიტან შვებულებას ბიჭო, სახლში ხო ვიყავი, აქეთ სოლი, აქეთ ბავშვის იმა, ეს ბავშვი ტირის, აქეთ სოლის ყაყანი, კაროჩე, ჩაიცვი არ ჩაიცვა, ეს ჭამენ ნუ ჭამ. ვაიმე მერე იქ წამოდი, კინოში წავიდეთ, საჭმელად წავიდეთ და კაროჩე ტვინი გაბურხეს. აი, გეუბნები რა, ჩვეულებრივი მაიკარო მაცვია რა, აქ პოლიცია არ აწერია, იმენა ვგრძნობ თავს. საშინელ ხასიათზე გავიღვიძე ბიჭო იმ დღეს, აი საშინელ ხასიათზე უხასიათოდ გამოვედი სახლიდან, შენ ძმობას ვარ, ბასლაინზე ავტობუსს ხო ხვდები, იმენა გადაუკეტებ რა. მერე ვიღაცა იქ ქალი გადადიოდა ზებრაზე, იმას არ დავუთმე, ვიღაც ბავშვები მოდიოდნენ მუსიკიდან, იმენა ერთი ჯიმე პლანი ჩავტენე, მაგრამ ჩემი ფეხები ძმაო და უცებ გავაძრე ბიჭო ზებრაზე, იმენა არ მობლაყუნებს პენსიონერი ბებო შენ. მაგის იმენა კრიმინალი რო მეთქი ბებო მოდი აქ დროზე იმენა დაგიქი სახლში. აი ესე ხო მოკიდე ქეჩოში ხელი მოვათრიე შენ ძმობას ვიცავარ. მეთქი სადა ხარ, ვინა ხარ, პლანი ხო ვტენე და ვტენე, იმენა ჯიბეში. შვილი ახდა, შენ ძმობას ფიცა ვარ. დავლეწე ძვლებში ბიჭო, ის შვილი, იმენა რა უქენ, იცი, შენ ძმობას ფიცა ვარ. მაგრამ არაფერი ბიჭო, იმენა მაინც ვერ მოვიდი, ხასიათი ისევ დაბუჟებული რაღაცა გაბრუებული დავდიოდი შენ ძმობას ფიცა ვარ და შევედი ბიჭო, თურმე წნევა მაღალი კაპტოპრილი დავლიე შენ ძმობას ფიცა ვარ, ეგრევე ხოძე მოვედი. იმენა ეგრევე შენ ძმობას ფიცა. ჰაუ ბიჭო, მაგარი გითხრა რა. იცი შენ ძმობას ფიცა ჩემი ცოლი გავსროყე ოჯახურ ძალადობაზე ძმა. რა ცოლი ძმაო, შენ ცოლი არ გყავს? ხო და გაცინო ბიჭო, კაროჩე ერთი გოგო დამევასა, ხო დამევასა, ესე იგი პახოტკა დამევასა, იმენა რო შეხედავდი კრიმინალური პახოტკა, მეთქი ხო ხვდები ამას და კაროჩე გავიცანი ეს გოგო, იმენა თავი შევაყვარე, შენ ძმობას ფიცა ვარ, მერე ხელი მოვაწერეთ და რაღაც დვიჟენები და პირველი ღამის დვიჟენია რო იყო და რომ მორჩა ყველაფერი ეგრევე ვრეკავ პატრულში, მეთქი ძალადობ შემზე ხო ვაძე ხარ, დავაშენე ციხე თავზე მაგიძე და იმენა გამოკეტე ქალი შენ ძმობას ფიცა ვარ, მინიმუმ 8-დან 15 წლამდე ალბათ რა, სადღაც ესე იმენა ეგრევე მიუჯე. ძმობას გავიცემ, ქალში უფრო გევასობა თუ ძუძუები ძმობას გავიცემ. რა სიმონი ხო იმენა დუნდულაკები სხვა არის შენ ძმობას. პროსტა იმენა ყურებას თავი უნდა დავანებო სიმონ რა. რატო? ბიჭო ერთი ორჯერ რო ავყევი კაცი დამხვდა სიმონ და მერე ხო აზე ხარ მომიწია რო ეგ მაგრად ეხავს და რაღაც აბა რა.